ბატონ ჯუმბერს ვთხოვ, რომ გადმოინაცვლოს მაგიდასთან. ბატონო ჯუმბერ გთხოვთ, მობრძანდით. დაგეხმარებათ სამდივნო. დაბრძანდით, აი სამდივნო დაგეხმარებათ. დაბრძანდით. ბატონო ჯუმბერ, პირველ რიგში გაგაფრთხილებთ, რომ განზრახ დაბრძანდით თუ შეიძლება. განზრახ ცრუ ახსნა განმარტების მოცემა კომისიის წინაშე იწვევს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას, ასევე კითხვებზე უარი, თუ კითხვები იქნა და სავარაუდოდ იქნება და რა თქმა უნდა, ასევე იწვევს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას კომისიის წევრების კითხვებზე პასუხისთვის თავის არიდება. ამ გაფრთხილების დასტურად გთხოვთ მოაწეროთ ხელი თქვენს წინ მდებარე დოკუმენტს, თუ უკვე არ გაქვთ ეს გაფრთხილება წაკითხული და ხელმოწერილი. კალამს მოგაწვდით ბატონი ჯონდი და გთხოვთ მოაწეროთ დოკუმენტს ხელი. ამის შემდეგ გთხოვთ ჩართოთ მიკროფონი ბატონი ჯონდი დაგეხმარებათ, მადლობა ბატონო ჯონდი. და 5-7 წუთის განმავლობაში გთხოვთ რომ თავისუფალი თხრობის რეჟიმში ქრონოლოგიურად გვითხრათ რა შეგემთხვათ. როგორ დაირღვა თქვენი საკუთრების უფლებები 2003-2012 წლებში და შემდეგ დაგისვამთ თქვენი ნებართვით კითხვებს. გთხოვთ. კარბატონოთია და ბატონო 2005 წელში დუბაიში შვილი მოეწყო ამერიკულ უნივერსიტეტში და ჩავდიოდი ხოლმე რაც და მეუღლეთ. ახლობელი ყავდა და ბაჟი დადიხართ და თუ გაქვს საშუალება მანქანები მიყავთ აქედან და რაღაცა რჩებაო. ავდექი და არ მქონდა ძაძდელი საშუალება ჯერ უბრალო მანქანები წამოვიდა, მე აქ ჩავდი ბინა და საოფისე ფართი დიდი დიღომში რობაქიძის შვიდრუგაში ყოფილი სტამბა იყო ხოლმე. მარჯვენა რულიანები იყო, გადაკეთება დამჭირდა მარცხნაზე. თითქმის დამჭირდა rulis გადატანა იქ თლიანად თავის ორმედოთი და იმითით. სადღაც დაჯდა ზუსტად 3500 და 4000. თითო მანქანა, სამი მანქანა შევიძინა. ერთი 3 თვე იანვარში შევიძინა და მარტში აპრილში წამოვიდა უკვე გემით. და თუ რა ბრძანეთ დუბაიში ხდება ეს? კი. დუბაიში შეიძინეთ 3 ავტომანქანა, გაწიეთ ხარჯი მის გადაკეთებაზე, შემოტანაზე, ტრანსპორტირება და სხვა ხარჯები და მოგაქვთ უკვე გემით საქართველოში. შემდეგ ჩამომყავს თბილისში, მაქვს ყველანაირი საბუთები, იქაური დეპარტამენტის უფროსი, პოლიციის უფროსი იძლევა რა, როგორც ჯუმბერ ბუზალაძეს ნება ეძლევა, შეისყიდა პატიოს სარდი და პატიოსად გადაადგილეს თავის ქვეყანაში. ბატონო ჯუმბერ, ამისათვის თქვენ ჩადეთ თქვენი ბინა თბილისში. კი, ბინა საოფისე და შვილის ბინა. ვაჟის თუ ქალიშვილის ბინა, შვილის ბინა, თქვენი ბინა და საოფისე ფართი იმისთვის რომ ეს მანქანები შეგეძინათ. შემოხვედით საქართველოში. მერე რა ხდება? მერე რა ხდება და გადამყავს სტაიანკი და სტაიანკაზე ბარკალაია მეთქო ჩემთან დააყენა უფრო გაიყიდება. ერთი მანქანა უცბად გაიყიდა. ბარკალაია ვინ არის? მასაც ჰქონდა პარტნიორივით. არა. აბა? ავტოსადგომი და მაღაზია აქ თბილისში. გასაგებია. ეს მანქანა ერთი უცბად გაიყიდა. ეს ორი დავაყენა ავტოსადგომზე. სად? რომელ ავტოსადგომზე? დიღომში. დიღომში გიყენიათ ეს ორი მანქანა. მეყენა
ამერიკის საელჩო რა მაშინ მანდ იყო ბაზარი. დიახ იყო იქ. ბარკალაია მოვიდა, მოეწოდა ამასაც ბანკარები ესმოდა კარგად და ჩემთან უფრო მალე გაიყიდება. და დაუჯერებენ ახლა და გადავიყვანი ორივე. სად გადაიყვანეთ? ამ ბარკალაიას მიდაში სად? იგივე ნაბერეზე. იქვე თბილისში, კი ბატონო. კი. გადაიყვანეთ. რომელი წელია ეს ბატონო ჯუმბერ, ხომ არ გახსოვს? 2005-ში ხდება. 2005 წელს ხდება ეს ფაქტები. კი ბატონო. შემდეგ რომი მიყვანა ერთი და მეორეც ხედავ უკვე რაღაც ჩოჩქოლია ძალიან დიდი ამ მისი თანამშრომლების ეგრევე ჩამომართვეს გასაღებები. არა მეთქი რაშია საქმე. აგე საბუთები აგე ინდოეთი აგე გავაბაში კიდევ. არა სულ შევამოწმოთ. ხოლო მართალი რო ვიყო მეთქი შეამოწმეთ ადამიანებს. არა ურეკავს ერთ-ერთი უფროსი ვინც არის მათი ტელეფონით ეთყობა ზემდგომს. ხოლო ეს მანქანა უნდა გადავიყვანოთ იმას, წამოიყვანეო და იმას უთხრა, ზოგადად წავიყვანოთ, წავედით. წავედით, გავყევი მე წავიმე და მაშინ სოდი იყო, წინა მხარეს უხენია ორივე. უყურებ ჩემ მანქანას გული გამისხდება. მოდის ბატონი მერაბიშვილი, ხო და მოეწონა და გადავასვა ხელი და ეცინება ხელი. ერთ მანქანასაც მეორესაც. ნუ დაიწყო ზიება, მე დავუკავშირდი ბატონი ჯონდის. ავიგე რომ ერთ მეუღლესთვის უნდოდა და თოდუას კოდუას კიდე ნანუკასთვის. ბატონი ჯუმბერ, ესე იგი, თქვენ ეს ბარკალაიას რა ერქვა, ხო არ გახსოვთ? ვინმე გელა ბარკალაია, ბატონმა ჯონდიმ გვითხრა სახელი, რომელიც ავტოსადგომის მფლობელი იყო. ეს ავტოსადგომი კერძო იყო? კი, კერძო ავტოსადგომის მფლობელი, რომელიც რასაც თქვენ გვიყვებით, ვარაუდი შეიძლება გამოვთქვათ, რომ იყო შეკრული მაშინდელ ვიღაცასთან, თუ საიდან დაუკავშირდა ბარკალაია კოდუას და მერაბიშვილს? არა, კოდუას და არის იქ დადიოდნენ. შეიძლება ინფორმატორი ყავდათ, რომ ავტოსადგომზე გამოჩნდა მანქანა, თუ რა მოხდა ისა რომ აი მაგას ვერ გეტყვით. რაც არ ვიცით, იმაზე ვთქვათ, რომ არ ვიცით. ფაქტია, რომ თქვენ ბატონი გელაბარკალები იყვნენ, ირეოდენ და ჩოჩქოლი ატყდა. რა მანქანები იყო ეს, რა მარკის მანქანა? Toyota Harrier, იაპონური მანქანა. ორივე. კი. Toyota. ორივეზე ატყდა ჩოჩქოლი, გადაგაყვანინეს ერთი ავტოსადგომიდან მეორეზე, ბატონი გელაბარკალაიას. არა, შემინებით გადაბარკალაი მითხრა და ბანანი მეყენა ერთი პიკაპი იყო კიდე. დიახ. ჩამოყვანილი. ხო და ეს ორი მანქანა ხო წაიყვანეს, პიკაპიც წაიყვანეს. პიკაპიც წაიყვანეს და თქვენი თვალით ნახეთ ვანო მერაბიშვილი და ერეკლე კოდუა. კი, ეს უკვე ძიების დროს ვერა კოდუასთან ჰქონდა შეხვედრა და საგამოძიებლის უფროსი ვიცი ხო. და ვანო მერაბიშვილს რომ თავისი მეუღლისთვის, თამარ სალაყაიასთვის და ერეკლე კოდუას თავისი მეუღლისთვის ნანული იგივე ნანუკა ჟორჟოლიანისთვის უნდოდა ეს მანქანები და იმიტომ გართმევდნენ. საიდან იცით? საიდან ერთი გორენს ყავდა, ჩემი მანქანისნაირი შინდისფერი, წითელი ფერი. ედავა ვერ წაართვა იმას. მე მომერიადეთ. და ეს კიდე ნანუკა შემოვიდა გამოძიების დროს, შემოვარდა ორი ოპერატორით, გადამიღო, მეთქი ახდება. ეს ჩემი სამი ადვოკატი ვყავდა. არა? ისინი მიხვდნენ მეცო და მე ვერ მივხვდი უცბად. მე პრობლემას გამომაცხადა მე რუსთავის ტელევიზიაში. რომ ვარით რომ იაკუზის მაფიოსთან შეკრული, ჩავდივარ იაპონიაში, ვაპარინებ მანქანებს,
გადავყავს დუბაიში და დუბაიდან მომყავს საქართველოში. იაპონურ მაფიასთან ხართ შეკრულიო, ნანუკა ჟორჟოლიანმა გამოგაცხადეთ რუსთავიორზე და თქვენ მაფიას მოყავდა 3 მანქანა და ეს იყო მთელი მაფიოზობა. თქვენ რომ შემოვარდა ნანული ჟორჟოლიანი კამერით გამომძიებლის ოთახში, ამ დროს რა პროცედურა მიმდინარეობდა, რაიმე საგამოძიებო? დაკითხვის დროს შემოვარდა. ვინ გკითხავდათ, გამომძიებელი თუ ერეკლე კოდუაც ესწრებოდა? მარტო იყო თუ ვინმე თანამდებობის პირიც იყო ოთახში? სამი ჩემი ადვოკატი. თქვენი ადვოკატები და გამომძიებელი. რომელ შენობაში იყო ეს დაკითხვა? ეს საბურთალოზე სოდის შენობაში, სადაც ხელმძღვანელი იყო ქალბატონი ნანულის მეუღლე ერეკლე კოდუა. გასაგებია. გამოგაცხადეს იაპონურ მაფიასთან შეკრულად. შემდეგ რით დამთავრდა ეს დაკითხვა და გამოძიება? კიდე ერთი რამ მოხდა დამატებით. მე ეს მანქანა ვადა გადიოდა და გავაბაჟე. დიახ. რომ ჯარიმები არა მოსულიყო. და ამ დროს რო წაიყვანეს ეს უკვე გაბაჟებული დაცვარიელებული ქონდა და ორ მოგებას თანამშრომლებს იმათაც აკიდეს სროკი. რომ ითომ ფული გადავიხადე და გავაბაჟე. რომელიც მე აუხსენე როგორც მოხდა და რანაირადაც მოხდა გაბაჟება. არასწორად მოხდა განბაჟებაო და არასწორად ისინი დაიჭირეს და მე ჩემთან რომ დაიწყოს მართებაზე ლაპარაკი მე სანამ წამოიყვანით 20 წინა დღეს განბაჟებული მქონდა. ფული ჩარიცხული მქონდა უკვე სალაროში. რატო გავაკეთებ? იმიტომ გავაკეთე რომ ჯარიმები იყო მაშინ ძალიან. რატომ იჩქარე განბაჟებაო ეს გისაყვეტურეს? იმიტომ ძიებაში გვაქვს. ეს მიზეზი იყო, მე რის დამთავრდა გამოძიება თქვენ წინააღმდეგ ბატონო ჯუმბერ? რის დამთავრდა ჯერ ავადმყოფობები ავიკიდე ბევრი. კერძოდ რომელი თუ საიდუმლო არ არის? შაქარი არ გჭირდათ მანამდე? არა, ისევ დავარამზიკ უკვე ამიცია ძალიან. მე ყურის ბარაბანი გამისხდა ერთი მეორე ნახევარზე. გულიში სტენდირება ჩამიდგეს 4. დამაინვალიდეს რა თითქოს რა უკვე ფიზიკურად. ნერვიულობისგან. ნერვიულობისგან. საპატიმროში იყავით? საპატიმროში ხომ არ მოგახვედრეს? არა, საპატიმროში როგორ ხა ვიჯექი ერთი წელი. იჯექით. ერთი წელი იჯექით. ერთი წელი. ამ მანქანების გამო რომ ნანული ჟორჟოლიანს და თაკო სალაყაიას ყოლოდათ თქვენი მანქანები იჯექით ციხეში, ამას გვიხსნით? რომელ ციხეში იყავით? მაშინ ორთაჭალაში. ორთაჭალაში. ეს მანქანები ვისი საკუთრება გახდა საბოლოოდ ამ ქალბატონების? არ ვიცი, მე უკვე კოდუას სამინისტროს დარჩა, მათ დარჩა უკვე რომ გახმაურდა. ფაქტია რომ წაგართვეს. გახმაურდა ეს საქმე, ალბათ უკვე პოლიტიკური პარტიის ბატონი ჯონდიც ტელევიზიით ხშირად გამოდიოდით ერთად ახსოვ. ყოველ იმაზე მახსენებდა რომელი იყო სახლიც დაკარგეთ, რომელიც ჩადებული გქონდათ. სახლები დაკარგეთ, თქვენ და თქვენმა ვაჟმა. კი. ციხეშიც მოხვდით, იმიტომ რომ ნანული ჟორჟოლიანს ყოლოდა მანქანა. და კიდე რა მოხდა? ორი წელი მომისაჯა არაშიძე იყო რუსთავიდან ახალი გადმოყვანილი. 1-3-4 სამართლე შეიცვალა, როცა გარბავში იცვლებოდა. ხოდა გამოიტანა განაჩენი 2 წელი, ერთი ჩამითვალეს იქ ყოფნაში და ერთი მიმაგრება ქვია თუ რა ქვია, იმას მაძლევენ. და კმაყოფილი ხარ და მეუთხარი არა მირჩევნია შემატრიალეთ, ეს ერთი წიგ მოიხადო მეთქი ხო. და ადრე გამიუქმა ეს ერთი წელი დამიტოვა. პატიმრობის პირობებზე ხომ არ გვეტყვით რამეს? პატიმრობას სიმძიმეები ბევრი იყო. საკანში იყავით რამდენ პირთან ერთად? აქ ჩვენთან იყო
შვიდ საწოლი არის და 4-5 კაცი ყოველთვის ზეთი იყო ხოლმე. თითო საწოლზე 4-5 კაცით ზედმეტი იყო. ანუ თითო საწოლზე ერთის ნაცვლად 6-ნი იყავით, ამას ამბობთ. ხო, ხარ მაგდენი ავდიოდეთ, ხარ როცა გადაყვანა იყო ხოლმე პატიმრების, ცოტა ნაკლები და ასე. საკვები? საკვები შემოქონდათ და ნუ ნერვიულობთ. თაბორშოვების დამეწყო მაგნერულობი და ეხლა საცხოვრობთ ბინები თუ დაკარგეთ მაშინ ამ კრიმინალის გამო? ახლა მე კაი ვინა მქონდა კიაჩელზე და ფირმას მივეცი აი მანაც გამოწვალა მაგრა და ბოლო დამჭა 2 ბინა ერთი ისევ სულხიდე მეორე სულხიდე და საბურთალოზე ვარ დავხელეძის ქუჩაზე გასაგებია. ის ქონება რაც ჩადებული იყო დაკარგეთ. ის მაშინა თუ დაკარგეთ. ბატონ სოზარს ნებავდა კითხვისას. ეს მანქანა ერთი რომელიც გავყიდო 30000-ად გაიყიდა და იქ ასე 16000 წერია თითო მანქანაზე. რულის გადატანეს ყველაფერი დამიჯდა 3500-დან 4000-მდე დაუშვება. გამბაჟებას მაშინ $2000 გამოდიოდა ეს ლარები რაც შევიტანე და უცბად გაიყიდა და ესეც ალბათ გაიყიდებოდა რომ დაეცდიათ. გასაგებია ბატონო სოზარ. როდესაც ხელისუფლება შეიცვალა თქვენ პროკურატურაში ხომ არ გიჩივლიათ? იმიტომ რომ რატო გეკითხებით იცით გარდა იმისა რომ საინტერესოა იჩივლეთ თუ არა კომისიისთვის. ერეკლე კოდუას და მისი მაშინდელი მეუღლის ქალბატონი ნანული ჟორჟოლიანის ნანუკაც რომ ეძახის საკუთარ თავს და ასევე ერეკლე კოდუას შვილის მსგავსი ქმედებები მანქანებთან დაკავშირებით ცნობილი სქემა იყო ერთ-ერთ საქმეზე სხვა საქმეზე რომელიც ჩვენს კომისიაში არის შემოტანილი განაჩენიც არის დამდგარი როგორ წაართვა სწორედ სამსახურებრივი უფლებამოსილების გამოყენებით ერეკლე კოდუამ თქვენსავით ერთ-ერთ პირს თვალწდები 2 მანქანა მინიმუმ 2 მანქანა და ერთ-ერთი მათგანი გაუფორმა თავის შვილს. ანუ იმისთვის რომ ერეკლე კოდუას თავისი ოჯახის წევრები მოემარაგებინა მანქანებით ის რეალურად აი ბატონი ჯონდით საუბრობდა ამაზე სახელმწიფო რეკეტით იყო დაკავებული. მოცემულმა პირმა იჩივლა და განაჩენია დამდგარი კოდუას წინააღმდეგ. თქვენ ხომ არ გიჩივლიათ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ კოდუას და მერაბიშვილის წინააღმდეგ? ესე გამაფრთხილეს არ გაბედო ტრანსპორტში წასვლა არამეთორე ვინ გაგაფრთხილათ? გამოძიებელმა და ხელისუფლება რომ შეიცვალა მერე ხომ არ შეგიტანიათ პროკურატურაში საჩივარი? არა მერე თვითონვე დამიძახეს და კობახიძე იყო ჩემი ადვოკატი და მას ადვოკატს და პროკურორს მოვიდა ჩხუბი რომ იმისი შოთაძეს ტელეფონი მომეციო. არა, შენი ტელეფონი მომეციო. მე არ ვიძლევი ტელეფონს. გამომძიებელ პროკურორმა უთხრა. პროკურორმა უთხრა. რაც არ არის გასაკვირი პასუხი. შემდეგ როგორ მე შოთაძე მოვცავ თავის ტელეფონს შენ ადვოკატმა უთხრა? ხო, ნუ და სერიოზული გაწევ გამოწევა ჩავდა შუაში. თქვენ გაიჭრით შუაში და ადვოკატი შეგეცვალათ. არა, უკვე მეთქი. ისეთი რომელიც ბოდიში და არიბლატავებდა პროკურორს. ახალ შემომხედა მეც იმანეთ ყო. გასაგებია. არა უშავს, თქვენ იმისთვის მოგიწვიეთ და მადლობა ბატონ ჯონდის ამისთვის. რომ თქვენ რაც გექნებათ ხელთ მასალები, თუ გექნებათ ასეთი შემორჩენილი, რომ მოგვაწოდოთ, თუ არა და თქვენი დღევანდელი განცხადებები უკვე არის კომისიისთვის მტკიცებულება, ყოველ შემთხვევაში იმდენი მაინც და იმ ხარისხის მაინც, რომ ჩვენ თვითონ შევეცადოთ დოკუმენტების მოპოვებას
და იმედი მაქვს, რომ დარჩებით ჩვენთან თანამშრომლობის რეჟიმში. გასაგებია, რომ იმ დიდი ზიანის გამო, რომელიც თქვენ მანქანების წართმევის, სახელმწიფო თანამდებობის პირების მიერ მანქანების წართმევის შედეგად, ციხეში მოხვედრის შედეგად თქვენს ჯანმრთელობას მიადგა, შესაძლებელი შეიძლება არ იყოს ხანგრძლივი დისკუსია დღეს, მაგრამ მადლობას გიხდით, რომ მობრძანდით და საზოგადოებამ კიდევ ერთხელ უნდა გაიაზროს, თუ რასთან ქონდა საქმე. ამაზე ბატონი ჯონდიც თავიდან საუბრობდა, რომ ქმარი იყო სპეციალური ოპერაციების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ერეკლე კოდუა. ეს გახდა შინაგან საქმეთა სამინისტროს უმნიშვნელოვანესი დანაყოფი. კოდუას მეუღლე ნანული ნანუკა ჟორჟოლიანი იყო რუსთავიორის ჟურნალისტი, რუსთავიორისა, რომელიც თავის მხრივ იყო მიტაცებული და წართმეული კანონიერი მესაკუთრისათვის. და ქმარი დაკითხავდა ბატონ ჯუმბერ ბუზალაძეს, წართმევდა რა მანქანებს, ცოლი შემოვარდებოდა ჯერსტი საგამოძიებო მოქმედებისთვის განკუთვნილ ოთახში, ჟურნალისტი ესე ვერ უნდა ვარდებოდეს კამერით, მაგრამ ცოლისთვის როგორც ჩანს ყველაფერი იყო დაშვებული და ამ ცოლმა, რომელიც დღეს ბევრს კაკანებს, ასე ვიტყოდი, ტელევიზიით და არ მხოლოდ ტელევიზიით, ფონდებს ქმნის იმისათვის, რომ ფული გაათეთროს სავარაუდოდ და აფინანსებს გარედან ცდილობს ქვეყანაში მავნებლობები და რევოლუციები დააფინანსოს წარუმატებლად. ის შემოვარდა და თქვენ ყველანაირი უდანაშაულობის პრეზუმპციის მიუხედავად გააშუქა, თითქოს თქვენ იყავით იაპონელი მაფიოზი, იაპონელ მაფიოზებთან შეკრული. შემდეგ მოხვდით 1 წლით ციხეში და დაგეზიანდათ ჯანმრთელობა. ეს არის ის ფაბულა, ახალგაზრდებმა რო კარგად მოისმინონ, ვინც ნანული ნანუკა ჟორჟოლიანის ლობიანებს მიირთმევენ ქუჩაში, რომ თქვენ გაგაუბედურათ ამ ოჯახმა. ეს რა თქმა უნდა მოხდება ჩვენს დასკვნაში, მადლობას გიხდით მობრძანებისთვის.